დილა შაბათ მშვიდობისა, საქართველოს ველმინდორო, თაბარო, ზვრებო, ხეხილო, ბაღბუსტანო, სოფლის მახვიძარა მამალო, პატრონის ერთგულო ძაღლო, კრუხწიწილავ და ფურკამეჩო, პირის ამოსავსებად გამზადებულო ქვევრო და აჭრიალებულო მარნის კარო, გლეხებო, ფერმერებო, საკუთარ კარმიდამოში მოფუსფუსე ადამიანებო, თქვენ ვისი შრომის ნაყოფიც, თქვენი მინდვრიდან ჩვენ სუფრამდე მოდის. სიკეთე, სიხარული, ჯამრთელობა, ხვალინდელი დღის იმედი, ხვავი და ბარაკა, წარმატება და წინსვლა, მეტი კეთილის მსურველი და ნაკლები მოშურნე, საქმეში ხელის მომართვა და თქვენი შრომის დაფასება მინდა გისურვოთ. ამ მადლიან შემოდგომის დღეს ხვავი და ბარაკით ავსებული იყოს თქვენი ეზოკარი. ეთერშია სოფლის დილა, საზოგადოებრივ რადიო ერთზე ტალღაზე FM 102 და 4. მე თამარ ბოლქვაძე და ჩემი კოლეგა დემეტრე ერგემლიძე მოგაწვდით საჭირო და სასარგებლო ინფორმაციას. აბა თქვენიცით როგორ გამოიყენებთ. ვიწყებთ მესამე საეთერო სეზონს. მართალი გითხრათ დემეტრე, მე მგონი შენც იგივე აზრის ახარ, ძალიან მომნატრებია ეს სტუდია და ჩვენო ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენი უხილავი არსებობაც აქ სადღაც ჩვენს ირგვლივ. ასე რომ ეს მუსიკა რომ დაიწყო ჩვენი ქურდის მუსიკა, მაშინ რომ მივხვდი რომ მომენატრა ეს ამბავი. მე ცოტა პულსი ამიჩქარდა. მე მგონი დროა უკვე რომ ჩავერთოთ ჩვენს აქტიურად სასოფლო-სამეურნეო საქმიანობაში და ჩვენი როლი მოკლედ შევასრულოთ, რაც გვაქვს. მივაწოდოთ ის საჭირო და სასარგებლო ინფორმაცია, რაც სჭირდება დღეს ფერმერებს და სოფლად მაცხოვრებელ ადამიანებს. მე იცი რა არის კიდე რა მომენატრა, ჩემი რომანტიზმისა და შენი პრაგმატულობის უნისონი. მოკლედ ასე 2 ხმითა და 4 ყურით ვიწყებთ გადაცემას სოფლის დილას. მეც მოგესალმებით, ჩემი თბილი მოკითხვა ყველა რადიო მსმენელს, გილოცავთ კიდევ ერთი მზიანი დღის გათენებას. როგორც ამბობენ, თამარ, წიწილების შემოდგომაზე ითვლიანო, ამ შემოდგომას რაც შეიძლება მეტი საღი და ჯამთელი წიწილა მინდა რომ დათვალოს ჩვენმა მაყურებელმა და მსმენელმა. თავის კარმიდამოში. საუკეთესო სრულებით თქვენ სამსახურში მყოფი თამარ ბოლქვაძე, დემეტრე ერგემლიძე, მოკლედ დავიწყეთ მესამე საეთერო სეზონი. აქვე შეგახსენებთ ჩვენ საკონტაქტო ტელეფონის ნომრებს 24091 და 92, 24092 დაგვირეკეთ, შეგიძლიათ დაგვისვათ კითხვები და მიიღოთ დარგის ექსპერტებისაგან კომპეტენტური პასუხები. თუ გადაცემის განმეორებით ნახვა ან მოსმენის სურვილი გაგიჩნდებათ, მაშინ უნდა შეხვიდეთ ჩვენს ვებგვერდზე radio 1.g და მოძებნოთ გადაცემა სოფლის დილა. იქ არის ყველა იმ გადაცემის შეწყვეტა. თუ რამე აქ გამოგჩათ, იქ შეგიძლიათ შეივსოთ. ახლა მოусმინოთ. და მე ახლა კი დროა ჩვენი საუბრის თავარი თემა და ჩვენი სტუმარი გავაცნოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ბიომეღვინეობის განვითარების პერსპექტივებზე საქართველოში. ამ თემაზე სასაუბროთ მოვიწვიეთ ძალიან საინტერესო სტუმარი. სატელეფონო ჩართვა გვექნება კახეთიდან, კერძოდ ფაფრის ველზე საკუთარი მარნიდან ჩაგვერთვება მევენახე და მეღვინე ბატონი ნუკრი ქურდაძე. მოგესალმებით ბატონო ნუკრი. გამარჯობათ, მოგესალმებით. დილა მშვიდობისა. მოდით ჯერ ცოტა რამ გვიამბეთ თქვენ შესახებ, რომ გავაცნოთ ჩვენს რადიო მსმენელებს, თქვენი თავი ტელემაყურებელიც ცოტა ხანში გაგიცნობთ გადაცემა ფერმაში. პროფესიით ფიზიკოსი, როგორ გახდით მეღვინე და მევენახე? პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენ რადიო მსმენელებს. რაც შეეხება ჩემ ბედს, თუ როგორ დაუკავშირდა ჩემ ბედი მევენახე და მეღვინეობას, ნორის წუთს მოგახსენებთ. გარკვეული პერიოდის განმავლობაში მუშაობდი თბილისში ტექნიკურ უნივერსიტეტში ფიზიკის კათედრაზე. პროფესიით გახლა ვარ ფიზიკოსი, შემდეგ 90-იანი წლების დასაწყისში ცნობილი მოვლენების შედეგად უკვე საკმაოდ რთული იყო ამ პროფესიით ცხოვრება. ძალიან ძიმე პერიოდი იყო და შესაბამისად მომიწია მისი დატოვება. ასპირანტურაში სწავლობდი მაშინ მოსკოვში და შესაბამისად მომიწია იქ დარჩენა. ისე მოხდა, რომ ბოლო 15 წლის განმავლობაში მუშაობდი საერთაშორისო კომპანიაში, რომელიც დაკავებული იყო ალკოჰოლური სასმელების წარმოება დისტრიბუციით, გლობალური მასშტაბით და ამ კომპანიაში აღმოსავლეთ ევროპის ფილიალში უწყებოდი სხვადასხვა ქვეყნის ღვინოების განვითარებას და ვიყავი მათი წარმომადგენელი. მქონდა პატივი მემუშავა GWS-ის ღვინოებზე, რომელმაც საკმაოდ დიდი როლი შეასრულა ქართული ღვინის განვითარებაში თავის დროს და დღესაც აგბელებს აღნიშნულად ცნობილია. და შესაბამისად პარალელურად დავიწყე კახეთში მიწების შეძენა ფაფრის მინდვრებზე, ეს ახალშედის რაიონშია და მთელი ჩემი ენერგია და დრო
მოვანდომე ბოლო 12 წლის მანძილზე აქ ვენახების ჩამოყალიბებაზე უკვე ბოლო 2 წელია ფაქტიურად ჩავსახდით. ბატონო ნუკრი, ერთი როდესაც მუშაობ ღვინოზე, მსხვის ღვინოზე, მოდი ასე დავარქვათ, წარმოებულ ღვინოზე კომპანიის სახით, მაგრამ მეორეა როცა უკვე საკუთარ საკეთებ. როდის მიიღეთ ეს გადაწყვეტილება და როგორ დაიწყეთ? პირველი რა გააკეთეთ მაშინ, როცა გადაწყვიტეთ რომ უნდა გამხდარიყავით მეღვინე და გქონოდათ თქვენი წარმოების ღვინო? პირველი არაფერს ორიგინალურს არ ვიტყვი, ალბათ ეს არის კლასიკური გზა, ვენახები, რა თქმა უნდა. ვენახის გარეშე ღვინო არ იქნება ცხადია. არა, გასწორდა არ იქნება. თუმცა შესაძლებელია საკუთარი ვენახების გარეშე დაწარმოო ღვინო, მაგრამ ის მიზანი რაც ქონდა დასახული რომ ეწარმოებინა, რა თქმა უნდა, ჩემი და არა დიდი მოცულობის პრეტენზია მქონდა ხარისხიანი ღვინის. საკუთარი ვენახების გარეშე ფაქტობრივად ეს მიმართულება წარმოუდგენელია. შესაბამისად 12 წლის განმავლობაში მოვუნდით ვენახების შეძენას ეს ერთი და იგივე ტერიტორიაზე დრო უნდა იმას რომ უარგისი ვაზი რომელიც სამცხარო 90-იანი წლების რთულ პერიოდში უკვე მიშვებული იყო დიდი ნაწილი იყო გამოსაცვლელი რაც ვარგისი იყო იზავტორეთ და განახლება მოვლას და შემდეგ უკვე მოშენებას ამ ვენახების და უკვე ბოლო ფაზა იყო რომ ერთი წელიწადნახევრის წინ უკვე საკუთარი მარნის ჩადგმა უშუალოდ ამ ვენახებში. რატომ გადაწყვეტეთ ბიოწარმოება და არა მაგალითად ისეთი როგორცაც გახელი გლეხების უმეტესობა მისდევს სტანდარტულ ხულისხმობ? არ ვიცი შეიძლება მრავალი მიზეზი იყო, რამდენიმე მიზეზი იყო ალბათ ამისი. იცით ქონდა ბედნიერება როგორც მოგახსენეთ მე მუშაობა სხვადასხვა მსხვილ ღვინის საერთაშორისო ღვინის ბრენდებზე საგვარისია ითქვას რომ ყველა ეს 4-5 ქვეყნის ბრენდი ერთად ყიდის იმ ღვინოს რომელიც რამდენჯერმე აღემატება გლობალური მასშტაბით საერთო ჯამში ყიდის იმ ღვინოს რომელიც აღემატება რამდენჯერმე საქართველოს საერთო მეღვინეობის პოტენციალს ხომ და შეიძლება ისიც იყო მიზეზი რომ ძალიან ახლო კონტაქტი მქონდა აი სტანდარტულ ისეთ ღვინოებთან მასობრივ ღვინოებთან დიდხანს როცა მუშაობ ესეთ ღვინოებზე უკვე ხვდები რომ და როცა შინჯაობ სხვა განსაკუთრებულ მცირე მოცულობით წარმოებულ ღვინოს ხვდები რომ ისინი უფრო საინტერესონი არიან ღვინის შეცნება ხდება თანდათანობით ავიცი ჩემი აზრია როგორც საერთოდ ყველაფერს ხო მარტივიდან რთულისკენ და უფრო საინტერესოსკენ. ხო და სწორედ აი ამასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ ბატონო ნუკრი, რისი ცოდნა და რა გამოცდილება ჭირდება ამ საქმეს? იმისთვის რომ ეს საქმე კარგად ააწყო, ჯერ გახდა კარგი მევენახე, ანუ კონდეს კარგი ვენახი და შესაბამისად შემდეგ მიიღო ხარისხიანი ორწენი. რა თქმა უნდა, ამისთვის საჭიროა ეს კლასიკური და ფუნდამენტალური ცოდნის მიღება, რომელიც ახასიათებს საერთოდ მევენახეობას და არ აქვს ეს მნიშვნელობა ეს მევენახეობა საქართველოში იტარდება თქვა საფრანგეთში, გერმანიაში და ასე შემდეგ. საერთოდ რაც ყველა ვენახებს და მევენახეობის საინტერესებს ამავე დროს რამდენადაც ჩვენ საქართველოში ცხოვრობ ქართულ მევენახეობაზე გვაქვს საუბარი. რა თქმა უნდა პირველ რიგში ყველაფერმა მივაქციოთ ადგილობრივ თავისებურებებს და ქართული ჯიშების თავისებურებებს, ხო? და აუცილებელია ყველაფერი ამის უკვე საკუთარ ფილტში გატარება და საკუთარი სტილის მონახვა. რომ არაერიო საერთოდ სტანდარტულ სტილში, ხო? ისევე როგორც ყველაფერში, აქაც ესე იგი მევენახეს და მეღვინეს საკუთარი ხელწერა უნდა კონდეს, როგორც გავიგე. ინდივიდუალიზმია საჭირო. რა თქმა უნდა, ხო? და ამ გზას ფაქტიურად ყველა მევენახე გადის ვის ცდილობს რომ გააკეთოს საავტორო ღვინო ჯერ რა თქმა უნდა იმეორებ ყველაფერს სწავლობ და შემდეგ უკვე ეძებს საკუთარ ხელწერას და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა რომ გააკეთო გარკვეული ცოდნა სჭირდება რომელიც ხშირ შემთხვევაში თვითგანათლებაზეა დაფუძნებული იმიტომ რომ ყველა რეგიონის ღვინო და მევენახე თქვა მევენახება მეღვინეობა იმდენად განსხვავებულია ხანდახან რომ თუ არ გაითვალისწინე ადგილობრივი თავისებურებები და არ ჩაურბავდი ადგილობრივ ტეროარს საკმაოდ ძნელია რომ სტანდარტული სქემები მიუყენო თქვა ყველა ღვინოს და ეს განსაკუთრებით აქტუალურია ბიო და ნატურალურ მეღვინეობაში. წელს როგორ მიმდინარეობს თქვენთან თველი და რამდენად კმაყოფილი ხართ თქვენი მოსავლით დაიწყეთ უკვე თველი ისა? კი, რა თქმა უნდა. თველი დავიწყოთ, ჯერ იმიტომ რომ უკვე ადრე თველია უკვე რამდენი წელია
ეს ალბათ გლობალურ დათბობასთან არის დაკავშირებული, ალბათ. და შესაბამისად, სხვადასხვა ჯიში ახან გვაქვს ვენახებში ჩადიდილი საფერავი, სხვადასხვა ვეგეტაციის ფაზები აქვს ამ ყურძნებს, შესაბამისად ჯერ იწყება საფერავით, მერე გადავდივართ კაცითოლზე. ამავე დროს ერთდროულად დავკვრითავთ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ არც ისეთ დიდი ფართობი მაქვს, სულ დაახლოებით 9.5 ჰექტარი, სხვადასხვა მიკრო ადგილებში, ვენახებში ვაზი სხვადასხვა დროს წვიფდება, შესაბამისად ამავე დროს როცა გინდა რომ სხვადასხვა სტილის ღვინო დააყენო, საჭიროა სხვადასხვა ფაზებში მოწყიდო, ხომ, ეს დაკრიფო ეს ყურძენი. ამიტომ დავიწყეთ ხურდში და ალბათ ეს ყველაფერი გაგრძელდება დაახლოებით 20-22 წლამდე. აი დაუშვათ ბატონ ნუკრი, აქვს ადამიანს სურვილი გახდეს ბიომეღვინე. აი საიდან უნდა დაიწყოს, რა უნდა იცოდეს ნიადაგის და ვაზის გარკვეული ჯიშის ნიადაგთან თავსებადობის შესახებ. თქვენ ეს ახსენეთ წეღან, ტერუარი და მოდით კარგად განვმარტოთ ჩვენს რადიო მსმენელს, ვინც იცის, ვინც მევენახე და მეღვინეა, მას ესმის ამ ტერმინის მნიშვნელობა, მაგრამ ვინც არ იცის, მასაც განვმარტოთ ეს რას ნიშნავს. ტერუარი ეს არის ფრანგული სიტყვა, რომელიც ზუსტი თარგმანი მისი არ არსებობს, მაგრამ ალგბრიად ეს ნიშნავს ერთ კონკრეტულ ტერიტორიაზე, თქვათ ნიადაგის მახასიათებლების, ვენახის ექსპოზიციის, კლიმატური პირობების და ასე შემდეგ ყველა კონგლომერატის ჯანს, რომელიც ახასიათებს ამ კონკრეტულ მიკროზონას, ხო? ამიტომ, როდესაც გინდა რომ გააკეთო, თქვათ, არა როცა აკეთებ ღვინოს თქვათ მასობრივ დიდი რაოდენობით ხომ? თქვათ 100-200 მილიონი litrით. აქ უკვე მიკროტერუარულ თავისებურების ლაბორატორი ძალიან რთულია. ამიტომაც არის პერიოდ ერთი ღვინოები კეთდება არც თუ ისე დიდი მოცულობებით ყოველთვის ეგრეა ყველა ქვეყანაში. შესაბამისად ურჩევდი მე დამსწრებ მეღვინეს პირველ რიგში ჩაუღრმავდეს საკუთარ ვენახებს. პირველ რიგში ბიოღვინის გაკეთება ძნელია და ხანდახან შეუძლებელი საკუთარი ვენახების გარეშე, ხო? ამავე დროს, როდესაც ლაპარაკობთ ბიოღვინოზე, იცით, და ორგანულ ღვინოზე, არ უნდა დავგავიწყდეს, რომ მეღვინეობის პლასტი დღევანდელი საკმაოდ ჭრელია, ხო? მრავალფეროვანი საკმაოდ. შეკრებითად ჩვენ ვიძახით ბიოღვინოს, მაგრამ არის ეს მიმართულებები, როგორც აი ნატურალისტების მიმართულებები, რომელსაც მეც ვაკუთვნებ ჩვენ თავს პატივი მაქვს. არის ბიოდინამიური მეურნეობაც, ბიოდინამიური მეურნეობა, მაგრამ უფრო აქტუალური ეს ნატურალური მეღვინეობა, რომელიც კიდევ უფრო მეტ შეზღუდვებს ითვალისწინებს გარკვეული აკრძალვების თვალსაზრისით, როგორც კლასიკური ბიომეურნეობა. და საბოლოოდ შედეგში რა განსხვავებაა ბატონ ნუკრი, როდესაც სინჯავთ თქვენს ღვინოს, რა რით განსხვავდება ის სტანდარტულად წარმოებული ღვინისაგან? ან როგორ ამბობენ? რით განსხვავდება? ღვინოზე შეიძლება ცოტა უხერხულია თავზე თვითონ, მაგრამ ეს სხვათა აზრი, ექსპერტთა აზრი. საერთოდ აი ბიო ნატურალურ ღვინოზე, უფრო ეს ნატურალურ ღვინოში უფრო განსაკუთრებულად ჩანს. ესე იგი აი იდეალში ჩემი სურვილია რომ ადამიანი როდესაც შეჯავს ღვინოს ხომ და ამის მიზანი აქვს ყველა ნატურალის მეღვინეს და ბიომეღვინეს რომ ჩვენ გემოსა და ამ ღვინის აღქმასა და თქვათ იმ ტერუარ და ვაზ შორის საიდანაც დაიწყო ეს ღვინო შუაში არაფერი არ უნდა იყოს, არაფერი არ უნდა შეუშალოს ხელი, ხო? ნუ აი ასე ტერმინსაც ხვალ ხანდახან გაშიშვლებული ღვინო, ხო? გასაგებია. გასაგებია. დანამატი ქიმიური, არავითარი ხელოვნური შტრიხები არ უნდა იგრძნობოდეს. კი. უნდა შეეგრძნო ეს მიწა, ჯიში, თავისებურება ადგილის ტერუარული თვისებები, როდესაც შინჯაო ღვინო და ამის მიღწევა არის საკმაოდ ძნელი და შრომატევადი ალბათ. მეღვინის ოცნებაა ფაქტობრივად. სულ რამდენი ხართ ნატურალისტი მეღვინეები და ერთმანეთს საქართველოში ერთმანეთს დაუშვათ როგორ ეხმარებით, უწყობთ ხელს თუ არის კონკურენცია თქვენ შორის? იცით რა არის, იმდენად მცირეა ჩვენი მოცულობა წარმოების ერთმანეთს რა თქმა უნდა კონკურენტებად ვერ აღვიქვავთ, თუმცა ყველა თავის ღვინო ურჩევნია, ხო მე გასაგებია. როგორც ყველა თავისილი, ყველა გაგიჩნია, ნუ ეგ უნებრივი ამბავია, მაგრამ რა არის და ნატურალური მეღვინეობა მე არ შემიძლია არ აღნიშნო ის ადამიანების ჯგუფი, რომელმაც დაიწყო ეს მოთხრობა, ხო 10 წლის წინ ერთ-ერთი ექსპედიცია, ვინც დაძრა ეს მოთხრობა, ქვევრის ღვინის მიმართულება, ნატურალური მეღვინეობა, ხო?
ფაქტურად მე გვიან შევუერთდი ამ საპატიო ჯგუფს დღეს ალბათ 40-50 კაცია 30-40 კაცია ვინც ეს თროწრილი ოჯახური მეურნეობით ცდილობს ამ მიმართულებას გაყვეს და ნუ ძირითადი ბირთვი ალბათ 10 კაცია და როგორ ფიქრობთ რა პერსპექტივა აქვს საქართველოში ამ მიმართულებას თუ მიმდინარეობას როგორც ხნებავთ იცით აი ეს დავარქოთ ამას ნატურალური ბიოდინამიური და მიმართულება გლობალურად ძალიან სწრაფად იზრდება. აი მოთხოვნა არის და ამიტომ ძალიან მოთხოვნადია ჯერ ერთი მეორე საერთოდ გლობალურად იზრდება მოთხოვნა არის ბიოპროდუქტებზე კითხად. ჯანმრთელი ცხოვრების სტილზე, ხომ ეს? დიახ. და ღვინოშიც. ამავე დროს იზრდება ღვინის მოხმარების კულტურა ისეთ ქვეყნებში, სადაც ადრე ღვინოს არ მიიწმევდა, ხომ დიდად. ჩრდილოეთ ევროპის ქვეყნებში და ასე შემდეგ, ჩინეთში ვთქვათ, იაპონიაში ზადი ტემპები და შესაბამისად აქცენტს აკეთებენ უფრო ნატურალურ, უფრო მცირე მეწარმეებზე, სულ უფრო და უფრო მეტი მომხმარებელი. გერმანიაში შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით აი 30 წელს გადაცილებული ღვინის მოყვარულებიდან დაახლოებით 25% მოიხმარს ბიო ან ნატურალურ ღვინოს, ხო? ეს ძალიან დიდი წელია. საკმაოდ დიდი პერსპექტივაა. და ამ ფონზე თქვენი აზრით როგორ დაიმკვიდროს ქართულმა ღვინომ თავისი ადგილი მსოფლიო ბაზარზე? ძალიან კარგი შანსი აქვს და ეს შანსი ხელიდან არ უნდა გაუშვათ. არავითარ შემთხვევაში და მიხარია რომ ეს შანსი საკმაოდ კარგად გამოიყენება დღეს. ქვევრის ღვინო თავისი არსით, თავისი კონცეფციით, ფილოსოფიით აბსოლუტურად ეწერება ნატურალური მეღვინეობის კონტექსტში. ამიტომ ფაქტობრივად ქართველებმა მოახერხეთ ამ 8000 წლის მანძილზე დაკონსერვებული სახით შეგვენარჩუნებინა ის რაც ყველა ქვეყანამ დაკარგა, ხო? მეტნაკლებად ეგეთი სტილი. ფაქტობრივად როცა ვიძახით ბიო ნატურალური ორგანული ბიოდინამიური ღვინო ფაქტობრივად ეს ნიშნავს დაბრუნება ფესვებთან, ხო? ცხადია. დაბრუნებით ჩვენ ფესვებს. წინა საუკუნეების ტრადიცია, სადაც არ იყო არანაირი ქიმია და არ იცოდნენ რა იყო დაუშვათ არაორგანული სასუქი. ეს არის აი საოცრად ამაღლებელი და საოცრად პასუხისმგებელი და პასუხისმგებლო ეტაპი ქართულ მეღვინეობაში. მე ვთვლი რომ აი ეს რენესანსი და ეს ცვლილება რაც დღეს ხდება ქართულ მეღვინეობაში არ მოხდარა ალბათ არასდროს. ხო და ეს მომენტი არ უნდა გაუშვათ ხელიდან მაქსიმალურად უნდა დავიკვირდოთ ყველა შანსი გვაქვს. ფაქტობრივად ეს ხდება კიდევაც. იგივე ბორდოს მუზეუმის ისტორია ყველას მოეხსენება და უამრავი უცხოელი ჩამოდის საქართველოში აინტერესებს ოჯახური ღვინის მარნების ისტორიები და ასე შემდეგ. მეც სამის მომსწრე ვარ, იმიტომ რომ ხშირად ვიღაც თუნდაც ვაწოფერდნენ ჩემი კოლეგები ყველა ესეთ სიტუაციაში ვართ. ბატონო ნუკრი, ქართულმა ქვევრის ღვინომ როგორც თქვენ აღნიშნეთ და როგორც ცნობილია საყოველთაოდ და საოჯახო მარნებმა, ეგრეთ წოდებულმა ბუტიკურმა ღვინომ უკვე მიიქცია ევროპელთა ყურადღება და არა მხოლოდ ევროპელთა. აი რა უნდა გააკეთდეს იმისთვის, რომ ეს ინტერესი არ განელდეს? აი არსებობს ესეთი გამოთქმა საჭირო დროს საჭირო ადგილზე აღმოჩენა. ჩვენ აღმოჩნდით უკვე საჭირო დროს საჭირო ადგილას, მაგრამ რომ არ მინელდეს ეს ინტერესი, ამისთვის კიდევ რა არის გასაკეთებელი? ისიც არის აი ეს თქვენი ნებართვით შევაჩერებდი ყურადღებას იმ საშიშროებაზე, რის გამოც შეიძლება ხელი შეეშალოს, ხო? ამ პროცესს. და ნუ ეს იგივეა ფაქტობრივად რაც ვკითხეთ. აქცენტს გავაკეთებდი ვენახებზე. იცით აი ხშირად გებულობთ ხოლმე რომ აშენდა მარანი, აშენდა ოჯახური ტიპის მარანი, ეს თანამედროვე ტიპის მარანი, რომელიც გათვლილია ტურისტების მიღებაზე, ქვევრები, ყველაფერი მობილი ნატურალურ ანტურაჟში და ამ შემდეგ და არც თუ ისე ხშირად ხედავთ სტატიებს ან ფოტოებს იგივე სოციალურ ქსელებში და ამ შემდეგ რომ აი აშენდა ახალი ვენახი, ხო? აი როგორი ვენახი. ძალიან დამაფიქრებელია და ძალიან ყველაზე დიდ ხელი შეშლილ ფაქტორად მეესმეჩერება. ან აშენდა უზარმაზარი ქარხანა და ვერ ხედავთ რომ აი მოშენდა თქვა 100 ჰექტარი ვენახი ძალიან იშვიათად, ხო? ეს არის პირველი შემაფერხებელი ფაქტორი. შეუძლებელია ასპიტენტებით როცა ვითარდება ინტერესი ამ კატეგორიის მიმართ, თუ არ განვითარდა პარალელურად თვითონ მევენახეობის დარგი, იქნება უფრო მეტი ხარისხიანი ვენახი, შეუძლებელია რომ
ამას სათავის სამწუხარო შედეგი არ გამოიღოს. ამიტომ მე ვფიქრობ ვენახეები. კი, თქვენ მითხარით ტელეინტერვიუს დროს, რომ მეღვინის საქმიანობის მთლიანი მაგათ მოცულობის 80% ვენახს უკავშირდება, საწარმოს მხოლოდ 20-ია, ხო ასე? შესაბამისად თუ ვენახი არ იქნა კარგი, თუ ვენახში არ იქნა კარგად მიღებული ყურძენი, შესაბამისად იქნება ვერ დაიწურება ესეთი ღვინო, რომელსაც ჩვენი ორგანიზმი მიიღებს როგორც თავისას. ასე მგონია. და ბოლოს გამოცდილი მეღვინე-მევენახის რჩევები, არ დაგვაუწყდეს რომ პირველი სკოლისა ფიზიკოსის, ისე ერთი რამ მინდოდა მეკითხა სულ ბატონ ნუკრი თქვენთვის, როგორ გამოგადგათ ფიზიკა ამ საქმიანობაში? ძალიან გამომადგა. დიმასლეგიტად ალბათ გადამწყვეტი ითამაშა. და ეხლა თამაშობს. რა ჩაუბრალდები დეტალებს, მაგრამ კი. ლაუაზიეს კანონია. ბაშორ ლაუაზიეს კანონი ძალიან მნიშვნელოვანია. დემეტრე შეგვიძლია ამ ყველაფერს დეტალებს ნახავს უკვე ჩვენი მაყურებელი ტელეგადაცემაში ფერმა, რომელიც სულ მალე დაიწყება პირველი სასარგებლო სეზონზე. და ბოლოს გამოცდილი მეღვინეს რჩევები დამწყებ მეღვინეებს და მევენახეებს. აი რას ურჩევდით მათ? პირველ რიგში ურჩევდი რომ არ შეშინდნენ სიტულების მიმართ რაც შესაძლოა წინ დახვდეთ. მათ განათლება, რა თქმა უნდა, თვითგანათლება, იმიტომ რომ ყველა კონკრეტულ ადგილს თავისებურება აქვს და უნდა ჩაუღრმავდნენ და მეტი იკითხონ და რა თქმა უნდა ყველაზე თავი მიაქცია ყურადღება ვენახს. ძალიან კარგი ყურძენი ვინო თავისებურება ყოველთვის იყოს. წარმატებებს გისურვებთ, რაც შეიძლება, თუმცა მეტი და ხარისხიანი ვერ იქნება. ხარისხიან ყურძენს და ღვინო დავაგემოვნეთ გადაღების დროს თქვენთან და არაჩვეულებრივ ჩვენ გვაქვს უფლება თქვათ და აღვნიშნოთ, რომ საფერავის გემოც და ფაფრის ველისაც თუ ეს კაცრავად რეკლამაში არ ჩაგვეთვლება, დღემდე გვახსოვს თელ გადამღებ ჯგუფს. წარმატებებს გისურვებთ. წარმატებებს. ჩვენს მაყურებელს უბრალოდ მსმენელს შევახსენებთ, რომ ჩვენ შეგვიძლია გვიყუროთ და გვისმინოთ და გვიყუროთ კიდეც. შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობთ ბიომეღვინეობა-მევენახეობის განვითარების პერსპექტივებზე საქართველოში, სატელეფონო ჩართვაზე კი იყო ბიომეღვინე-მევენახე ბატონი ნუკრი ქურდაძე. თუმცა თელ კახეთში უკვე თითქმის გადამწყვეტ ფაზაში შევიდა რთველი და საკმაოდ საინტერესო მოვლენები მიმდინარეობს. იქ სულ რამდენიმე წუთში მერაბ შენგელია ჩაგვერთვება სოფლის დილის პირდაპირ ეთერში რთველი შტაბის უფროსის მოადგილე. უკვე ხაზზეა ბატონი მერაბი. ისმეთ ბატონო მერაბ. მილამშვიდობისა. მოგესალმებით. გესმით ჩვენი ხმა? გესმით. კი ბატონო გვესმის. რა ხდება ბატონო მერაბ კახეთში ეს გვაინტერესებს ჩვენ აქ თბილისში მყოფებს. რა სტადიაშია ახლა რთველი და აი იმაზეც ვისაუბროთ, სეტყვამ რამდენიმე ხნის წინ მოსულმა სეტყვამ საკმაოდ დააზიანა გარკვეულ ადგილებში, გარკვეულ სოფლებში ვენახები და აი ამ ყურძენს იბარებენ თუ არა ჩამბარებელი პუნქტები. ეს მდგომარეობის სიტუაცია გვაქვს ესეთი კახეთში. გადამუშავებული არის 40,000 ტონამდე ყურძენი, რა. პრინციპში საერთო მოსავლის, სავარაუდო მოსავლის ალბათ 30% შეადგენს. საკმაოდ მაღალი ფასები არის ყურძენზე, მოთხოვნილება დიდია. როგორია ეს ფასები, რომ დავაკონკრეტოთ და ახლავე საშუალოდ თუ გვაქვს მონაცემი? როგორც განსხვავებული არის ყურძნის ფასები ხარისხის მიხედვით და ადგილის მიხედვით, სადაც ის არის გაკეთებული. მაღალი ფასები აქვს ყვარლის რაიონის საფერავს, გურჯაანის რაიონის საფერავს. ქაწითელს? ქაწითელზეც მაღალი ფასი არის შედარებით, მოთხოვნილება არის. ძირითადად ქაწითელი გადამუშავდება უფრო დიდი რაოდენობა წელს სავარაუდოდ გადამუშავდება საბრემბეს სპირტების საწარმოებლად. და ფასი არის სადღაც 75 თეთრი ესეც საშუალო. ეს ქაწითელის ხო და საფერავის? აი რა იმაში მერყეობს? რა ფარგლებში? საფერავის ფასი ხა ყველაზე დაბალი ფასი დღეისათვის არის, სადღაც საშუალო ფასი რო ვთქვათ ლარი და 50 არის. მიწმარაულის ზონაში ეგრეთში უფრო მაღალი არის ლარზენები არის. გასაგები. სუბსიდიის მოხსნა მოხმარი მოქმედად სუდაც ლევანდორ თველზე, რას ამბობენ თავად მევენახეები? თავად იქიდან გამომდინარე, რომ იღება ექსპორტი.
ქართველი მეღვინეები შედიან ახალ ბაზრებზე და უფრო ვითარდება. ექსპორტის მატებამ შეადგინა 60%, რამაც გამოიწვია ყურძენზე დიდი მოთხოვნილება. მოთხოვნილების გაზრდამ გამოიწვია ფასების ზრდაც. მევენახეები კმაყოფილები არიან სუბსიდიის გარეშეც, ხო? დიახ, სუბსიდიის გარეშეც. ძალიან კარგი, მე მახარებს ეს ამბავი. კიდევ ერთი ამბავი, ზოგადად მოსავალი თველის, რამდენად კარგი მოსავალია წელს თქვენი შეფასებით? წელს საკმაოდ გვალვიანი ზაფხული იყო. წელს საკმაოდ გვალვიანი ზაფხული იყო და მოსავალი ისეთი მაღალი არ იქნება, როგორცაც ელოდნენ, მაგრამ ცუდი არ არის. სეტყვა იყო რამოდენიმე დიდი რაოდენობით ქართობები არ არის გასეტყვილი. კიდევ კარგი რომ ხო ამაზე რთული არაფერი არ არის. რამოდენიმე სოფელი დაისეტყვა თელავის რაიონში და ისეთყვა ხორბლის რაიონში ერთი სოფელი დაისეტყვა ლაგოდეხი ახმეტა, მაგრამ დასეტყვილი ყურძენის დაბინავებული არის, ანუ კერძო კომპანიებმა და ერთხელ სახელმწიფო კომპანიამ ჩაიბარა ყველა დასეტყვილი ყურძენი და დაუბინავებელი არც დასეტყვილი და დაზიანებული ყურძენი არ დარჩენილა. ესე იგი ამ დროისათვის აი კახეთის რომელ რეგიონებში დასრულდა რთველი და რომელში გრძელდება? და როდის დასრულდება მთლიანად კახეთში? დასრულებით არცად არ დასრულებულა, აქტიურ ფაზაში არის. დედოფლის წყარო, სიღნაღი, გურჯაანი, ყვარელი. იწყება კრეფა თელავში, ახმეტაში და შემდგომ ლაგოდეხის იკრიფება უკუღუძენ, ლაგოდეხზე ბოლოს დარჩება საგარეჯო. ძველი სავარაუდოდ დამთავრდება ოქტომბრის დასაწყისში. ძალიან კარგი. კიდევ ერთი კითხვა ბატონო მერაბ, შარშან მახსოვს მევენახეები ამბობდნენ რომ თვითონ საწარმოები არ ამოწმებდნენ ხარისხსო და შესაბამისად მევენახეები არ არიან დაინტერესებული იმით რომ კარგი ხარისხის ყურძენი მოიყვანონ, არამედ ისინი რაოდენობაზე არიან გადართულებია. წელს როგორ არის ამ მიმართულებით საქმე? წელს იქიდან გამომდინარე რომ მოსავალი შედარებით უკეთესია, შარშანი იყო ძალიან ცუდი წელი მევენახეებისათვის, ბევრი დაავადება იყო და ყურძენის ხარისხი იყო დაბალი. ეს უფრო კარგი ხარისხის ყურძენია, მაგრამ ყველა საწარმო ამოწმებს ყურძენის ხარისხს და შესაბამისად რეგულირდება ფასები. ინდივიდუალურ მასზე, ანუ რაც შედის ინდივიდუალურ განხანებზე? ყველაფერს ამოწმებია. ძალიან საინტერესოა, სწორედ ამას ითხოვდნენ ჩემი რესპონდენტები შარშან მახსოვს. კარგი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო მერაბ ამწურავი ინფორმაციისათვის. ჩვენ თვალის მიმდინარეობას კიდე მივადენებთ თვალყურს ასაკურველია და წარმატებები უსურვოთ ყველა მევენახეს მთელ საქართველოში. თუმცა როგორც აღმოჩნდა არა მარტო საქართველოში ტარდება რთველი, არამედ საფრანგეთშიც. ამასთან დაკავშირებით უკვე ჩვენ შემდეგ რუბრიკაში, რომელსაც აგროინფო ქვია. აგროინფო. საფრანგეთში ნიცასთან ახლოს ანტიბაში ქართულმა მეღვინემ და ბიზნესმენმა ილია კახოძემ წარმოშობით კორსიკელ ჟერარ ჟერმანთან ერთად 9 ჰექტარზე ქართული ვაზის ჯიშებით მუჯურეთული და კახური მწვანეთი ვენახი გააშენა. საქართველოსდან ჩამოვიტანეთ ქვევრები, საწნახელი და ყველა ტრადიციული ატრიბუტი, რომელსაც ქართული მევენახეები და მეღვინეები ვიყენებთ აქვე-კაკეთ და მარანი. აქ მოსვლა ყველა შეუძლია, რადგან აქაურობას სადემონსტრაციო დატვირთვაც აქვს, აცხადებს ილია კახოძე. ანტიბაში წელს გამართულ ქართულ რთველში მონაწილეობა საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ გიორგი ჩხაიძემ მიიღო. მინისტრის მოადგილის განცხადებით, ქართული ღვინის პოპულარიზაცია უმნიშვნელოვანესია მისი საექსპორტო პოტენციალის მაქსიმალურად ათვისებისათვის. საფრანგეთი ამ მხრივ სტრატეგიულად მნიშვნელოვანია. ციტატა: სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით ქართული ღვინის მწარმოებელი კომპანიები საერთაშორისო მნიშვნელობის პრაქტიკულად ყველა პრესტიჟულ გამოფენაში იღებენ მონაწილეობასაც. ქართული ღვინის მსოფლიო ბაზრებზე დამკვიდრებისათვის გადამწყვეტი ფაქტორია, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენი ღვინის ისეთი ფორმით პრომოუშენს, რომელსაც ანტიბაში ქართველი და ფრანგი მეღვინეები ერთობლივად ახორციელებენ, სულ სხვანაირი დატვირთვა აქვს. ქართული მევენახეობა, მეღვინეობა უძველესი კულტურა, აქ მთელი სიცხადით არის მოწოდებული, აღნიშნა გიორგი ჩხაიძემ. როგორც ილია კახოძე აღნიშნავს, ქართული ღვინის საფრანგეთის ბაზარზე დამკვიდრებისათვის ხშირად მართავენ შეხვედრებს რესტორნების წარმომადგენლებთან, სომელიეებთან, სადაც საუბარია ქართულ ღვინოზე, მისი მომხმარებლისათვის შეთავაზების წესზე, რადგან მათთვის ქვევრში დაყენებული თეთრი ღვინო უცხოა და ის მიწოდებული უნდა იყოს როგორც ქართული ქარვისფერი.
მართალია ხა ბატონო მერებ შენგელია აღნიშნა ამის შესახებ, რომელიც სატელეფონო ჩართვაზე ყავდა სულ რამდენიმე წუთის წინ, მაგრამ მაინც გავიმეორებთ კიდევ ერთხელ და მივაწვით ამ ინფორმაციას ჩვენს მსმენელებს უფრო დეტალურად. ღვინის საწარმოების სეტყვისგან დაზიანებულ ყურძნსაც ჩაიბარებენ. კახეთის რეგიონში არსებული ღვინის კომპანიები მზად არიან მოსახლეობისგან შეუფერხებლად მიიღონ და გადაამუშავონ სეტყვისგან დაზიანებული ყურძენი. ამის შესახებ ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარემ რჩევები 2017-ის საკოორდინაციო შტაბის უფროსმა გიორგი სამანიშვილმა განაცხადა. სეტყვამ კახეთის რეგიონში მნიშვნელოვნად დააზიანა სხვადასხვა სოფლის ვენახები, უფრო მეტად თელავის რაიონში, როგორც სახელმწიფო ისე კერძო სექტორის ღვინის საწარმოები მზად არიან მევენახეებისაგან მიიღონ და გადაამუშავონ სეტყვისგან დაზიანებული ყურძენი. რჩევის პროცესი გრძელდება შეუფერხებლად და მთლიანობაში 77 ღვინის საწარმო უკვე ჩართულია ყურძნის გადამუშავების პროცესში, აღნიშნა გიორგი სამანიშვილმა. 11 სექტემბერს მოსულმა სეტყვამ სხვადასხვა ხარისხით დააზიანა თელავის მუნიციპალიტეტის სოფლები, კურდღელაური, კონდოლი, ნასამხარალი, შალაური და ყვარელში მთისძირი, ლაგოდეხში სოფლები არეშფერონი საკონცერტი სახელები აქვს თულა დამოსაკითხი არეშფერონი ვარდისუბანი ბაისუბანი ცოდნისკარი გიორგეთი ასევე ქალაქ ახმეტის კუთვნილი ვენახები 12 სექტემბერს 11 საათის მონაცემებით კახეთის რეგიონში გადამუშავებული იყო 21000 ტონა ყურძენი 21.7 ტონა ყურძენი მევენახეებმა ყურძნის რეალიზაციის შედეგად შემოსავლის სახით უკვე მიიღეს 21 მილიონ ლარზე მეტი ყურძნის დღეღამური გადამუშავების მაჩვენებელმა 3000 ტონას გადააჭარბა რაც ნიშნავს, რომ რჩევები კახეთის რეგიონში აქტიურ ფაზაშია. ამ ეტაპისთვის რჩევის საკოორდინაციო შტაბში დარეგისტრებულია 142 ღვინის კომპანია გადამუშავებული ყურძნის რაოდენობით. მუნიციპალიტეტების მიხედვით შემდეგი მდგომარეობაა. ყვარელი იკავებს პირველ ადგილს 8000 ტონაზე მეტი გადამუშავებული ყურძნით, სიღნაღი მოდის შემდეგ 4.7 ტონით, თელავი 2.9 ტონა, გურჯაანი 2.6000 ტონა, დედოფლისწყარო 1.8 ტონა, ახმეტა 667 ტონა, ლაგოდეხი 407 ტონა და საგარეჯოში 256 ტონა საშუალო გადამუშავებული მთლიანი გადამუშავებული ყურძნიდან 8.4 ანუ 8400 ტონა კაცითელი 10800 ტონა საფერავი ხოლო 961 ტონა კახური მწვანეა გადამუშავებული დანარჩენი კი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია ერთელთან დაკავშირებული დამატებით ინფორმაციის მიღება თუ კი ეს გაინტერესებთ შეგიძლიათ დარეკოთ ცხელ ხაზზე 1501 და იქ მოგაწვდენ ყველა კითხვაზე პასუხს. ახლა კი გადავინაცვლოთ ფუტკრის სამყაროში, მე ფუტკრეებზეც ვისაუბროთ. ეს მიყვარს, ყველაფერზე რომ საუბრობთ, რაც შეეხება სოფლის მეურნეობას. ფუტკარი ცხოველი ღვინა. თქო, მაგრამ რა თქმა უნდა დავიწყეთ ღვინით. ღვინო-კახურო მევენახეობით. საგარეჯოში ფუტკრის დაცვის საერთაშორისო დღე აღინიშნა. ფუტკრის დაცვის საერთაშორისო დღე მსოფლიოში 2008 წლიდან აღინიშნება და მისი მიზანი ფუტკრის მასობრივ გაუჩინარებაზე საზოგადოების ყურადღების მიპყრობაა. შემთხვევით არ ამბობენ ძვირფასო რადიო მსმენელებო, რომ ფუტკარი ეკოლოგიის სარკე არისო. საგარეჯოში ფუტკრის დაცვის საერთაშორისო დღის აღნიშვნის ღონისძიებაში სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო კვლევითი ცენტრი ჩაერთო. ღონისძიების ფარგლებში სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის სპეციალისტები საგარეჯოს რაიონის მეფუტკრეებს შეხვდნენ და ადგილობრივებს ფუტკრის დაავადების საწინააღმდეგო პრევენციული ღონისძიებების, საშემოდგომო სამუშაოების და ფუტკრის საკვები ბაზის შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. სპეციალისტებმა მეურნეობების დაათვალიერეს და ფერმერებს კონსულტაციები გაუწიეს. მეფუტკრე ფერმერებმა ინფორმაცია საფუტკრის მოწყობის, ფუტკრის დაავადებების და მათ წინააღმდეგ ბრძოლის ღონისძიებების, ასევე მეფუტკრეობაში არსებული თანამედროვე სტანდარტების შესახებ მიიღეს. აღსანიშნავია, რომ მას შემდეგ, რაც ქართული თაფლისათვის ევროპის ბაზარი გაიხსნა, ფერმერების მხრიდან მეფუტკრეების და თაფლის წარმოების მიმართ დიდი ინტერესი მნიშვნელოვნად გაიზარდა. საქართველოში ამ დროისათვის 40-დან 50000-მდე მეფუტკრეა. მეფუტკრეობის მიმართულებით ყველაზე განვითარებული რეგიონებია აჭარა, იმერეთი, სამეგრელო, კახეთი და სამცხე-ჯავახეთი. საქართველოში მეფუტკრეობა სოფლის მეურნეობის ეკონომიკურად ეფექტიანი დარგია და მას მზარდი საექსპორტო პოტენციალი აქვს. თუმცა ეს ფუტკრის გაუჩინარების ამბები მე არ მომწონს, იმიტომ რომ ამბობენ, რომ როდესაც ფუტკარი გადაშენდება, მაშინ სიცოცხლეს დამთავრდება დედამიწაზე. ასეთი რამეც გამიგია. ასეთი რამეც. პირველ გადაცემაში. თუმცა მეც ნუ დამზაფრავდა ჩვენს რადიო მსმენელსაც. უკეთეს ამბავს გეტყვით, რომ ფერმის გადამღებმა ჯგუფმა კიდევ ერთი მეფუტკრე ადამიანი გადაიღო, რომელსაც უკვე ძალიან დიდი რაოდენობით ფუტკარი ყავს და კიდევ უფრო ამრავლებს. 20 წლის ბიჭი, რომელსაც დაიწყო ერთი skit და რამდენ სკამდე გამრავლა, ამას უკვე გადაცემაში შეიტყობთ ოქტომბრის ბოლოს. კიდევ უფრო ამრავლებს, ასე რომ საქართველოში ჯერჯერობით არ გვემუქრება. მოკლედ გადაცემა ფერმაში ძალიან ბევრი საინტერესო რამ გელოდებათ, ასე რომ არ
არ გამოტოვოთ, უკვე როცა ჩავეშვებით ეთერში, ოქტომბრის ბოლოს უყურეთ გადაცემა ფერმასაც. ამდენი ინფორმაციით თქვენი დატვირთვის შემდეგ ახლა დროა ცოტა განგტვირთოთ კიდეც, ამიტომ ჩვენს იუმორისტულ ბლოგს შემოგთავაზებთ. მე მგონი მე იუმორთან პირდაპირ ნათისაური კავშირი მაქვს, რადგან ერთმანეთის გარეშე ვერ ვძლებთ მე და იუმორი. თუმცა იუმორის ისეთ მამასთან, როგორც ბატონი ბიძინა კვერნაძე იყო, მე რა მოსატანი ვარ. ხოთა დღეს სწორედ მის ხუმრობებს შემოგთავაზებთ. კომპოზიტორ ბიძინა კვერნაძის იუმორი საქვეყნოდ იყო ცნობილი და ბევრს დღემდე ახსოვს. მისი ფრაზები მოარულად დადიოდა ხალხში. ბატონი ბიძინას მეუღლეს ნუგეშა ერქვა და სწორედ ნუგეშასთან დაკავშირებით შემოგთავაზებთ რამდენიმე იუმორისტულ შემთხვევას და ამბავს. ერთხელ საოპერო მომღერალს მაღლდა ტანაცისანა ტატიშვილს აკომპანიატორობას ქალბატონი ნუგეშა უწევდა. აპლოდისმენტების დროს შეუფერებელი პროპორციების ორი ქალბატონი ერთად უკრავდა თავს სცენაზე მსმენელს. ნუგეშა ქართლის დედასთან მისულ ტურისტს გავდი, უთქვამს ბიძინას, თავისი მეუღლისთვის. ეს გვერდი ტურისტი. წარმორჩილი მხატვრის გოგი თოთიბაძის დაქორწინების ამბავი მაღალ წარმოსადეგ ტანა ცისანა ტატიშვილზე, ნუგეშამ თავის მეუღლეს ბიძინას ამცნო. ბიძინა გაიგე გოგის ცისანა მოუყვანია, ცოლად. ბიძინამ გაიკვირვა, როგორ მთლიანად? მთლიანად მოიყვანა. პეტრი ბაგრატიონს მებრძოლი მამალი ყავდა. ბატონი პეტრე იყო ბატონი ბიძინა კვერნაძის უახლოესი მეგობარი. ყველაზე ეშინოდა იმ მამლის, ძაღლივით გლეჯდა ხალხს, თურმე მეზობლის ქათმებს ჭამდა. ერთხელ ერთი პოლკოვნიკი შესულა პეტრესთან. ეცა თურმე მხრებს და პაგონები ააგლიჯა, ანუ ჩამოაქვეითა. პაგონიან ხალხს განსაკუთრებით ვერ იტანდა. ბაგრატიონის მამალი იყო და ასე გამოხატავდა პროტესტს. სტადია, მაგით შესაძლებელი. ახლა კი ჩვენს ეთერში უკვე სასარგებლო რჩევების ბლოკის დრო დადგა, რომელსაც განსაკუთრებულად ელოდებიან ხოლმე სოფლის მეურნეობაში ჩართული ადამიანები. სასარგებლო რჩევები. დღეს მოგაწვით ჩვენ რადიო მსმენელებო ინფორმაცია საშემოდგომო ხორბლის თესვასთან და ნიადაგის დამუშავებასთან დაკავშირებით. საქართველოში ხორბლის კულტურა თესვასთან კი არა, თესვისთვის ნიადაგის დამუშავებასთან დაკავშირებით. დილა, უბრალოდ ახალი გაგვიძებო. ცირე კორექტი. საქართველოში ხორბლის კულტურა ძირითადად წარმოდგენილია მის აღმოსავლეთ ნაწილში, ითესება შემოდგომაზე, სექტემბერ-ოქტომბერში, ასევე ადრე გაზაფხულზე. მოდი ვისაუბროთ ნიადაგის დამუშავებაზე. თესვამდე ნიადაგი უნდა დამუშავდეს არანაკლებ 15-20 დღით ადრე. საშემოდგომო ხორბლისათვის ნასიმინდარი უმჯობესია ჯერ მძიმე დისკოებიანი იარაღით დამუშავდეს და შემდეგ 22-25 სანტიმეტრზე მოხდეს წინმხნელიანი გუთნით ჩახვნა. ასევე ტარდება სასილოსი ნასიმინდარის დამუშავება. ხნულის დასარეველიანების შემთხვევაში საჭიროა კულტივაცია, დაფარცხვის ჩატარება სარეველებისაგან და ფესურიანი სარეველებისაგან სუფთა ან უმნიშვნელო რაოდენობის შემცველი მინდორი უნდა დამუშავდეს 14-16 სანტიმეტრ სიღრმეზე, საოში გუთნით, ზედმიბმული ფარცხით. ანალოგიურად უნდა დამუშავდეს ნამზესუმზირალი მინდვრები. გარე კახეთში, სიღნაღისა და საგარეჯოს რაიონების უკანა მხარეში ნამზესუმზირალი და ნასიმინდარი მინდვრები თესვის წინ უნდა დამუშავდეს მხოლოდ დისკოებიანი ფარცხით. ზედმიბმული ზიგზაგით რეკომენდებულია ხორბლის ზედიზედ 2 წელიწადს თესვა. საშემოდგომო დათესილი ხორბლის აღების შემდეგ ნაწურალი ნახევრად ანეულის წესით უნდა დამუშავდეს. ნაწურალი იხსნება წინასწარ აჩეჩვის გარეშე თავთავიანი კულტურის აღებისთანავე 22-25 სანტიმეტრ სიღრმეზე. სარეველების გამოჩენისთანავე ტარდება დაფარცხვითი კულტივაცია. ასევე წესით უნდა დამუშავდეს ასეთივე წესით უნდა დამუშავდეს სამარცვლე პარკოსანი კულტურები, ლობიო, სოიო და მწვანე საკვებად თივად ნათესი ერთწლოვანი, მარცვლოვანი და პარკოსანი კულტურებით დაკავებული მინდორი. ქარისმიერი ეროზიის ზონებში, როგორც არის დედოფლის წყაროს სიღნაღის უკანა მხარე, გარდაბნის, მარნეულის, ბოლნისის, თეთრი წყაროს, მცხეთის, საგარეჯოს რაიონები, სარწყავ მიწებზე მრავალწლიანი ბალახის კორდი უნდა დამუშავდეს ბელტის გადაუბრუნებლად. ბრტყელმჭრელი კულტივატორით 8-10 სანტიმეტრის სიღრმეზე. ზედაპირზე ნაწურალი შენარჩუნებით აგვისტოს მესამე დეკადიდან სექტემბრის მეორე დეკადამდე. 6-8 დღის შემდეგ დამუშავება ტარდება ბრტყელმჭრელი ღრმად გამაფხვიერებელით 25-27 სანტიმეტრის სიღრმეზე. თესვის წინ ნიადაგი მუშავდება ფარცხით. ურწყავ მიწებზე კორდი პირველად გათიბისთანავე უნდა დამუშავდეს ბრტყელმჭრელი კულტივატორით 8-10 სანტიმეტრის სიღრმეზე. 6-8 დღის შემდეგ გაფხვიერება ხდება 25-27 სანტიმეტრის სიღრმეზე ღრმად გამაფხვიერებელით.
გამაფხვიერებლით. თესვის წინ ტარდება ფარცხვა. თავთავიანების ნაწვერალი უნდა დამუშავდეს ბრტყელმჭრელი ღრმად გამაფხვიერებლით 22-25 სანტიმეტრის სიღრმეზე, ხოლო თესვამდე ბრტყელმჭრელი კულტივატორით 8-10 სანტიმეტრის სიღრმეზე. თესვის წინ ტარდება ფარცხვა. ასევე წყლისმიერი ეროზიის ზონებში ხნულის დამუშავება, თესვა და ნათესის მოვლის სამუშაოები ტარდება ფერდობის გარდიგარდმო მიმართულებით. მოკლედ როგორც ნახეთ, მოხნა უბრალოდ მოხნა არ არის, მოხნასაც ოდნა სჭირდება. კი, ყველაფერს ოდნა სჭირდება სოფლის მეურნეობაში, მაგრამ მე ამ ბრტყელმჭრელმა მოკლედ ენა გამიტეხა. ბრტყელმჭრელი და ღრმადმხნელი ბრტყელმჭრელი. აი ესეთ სიტყვებს გვიწერენ მოკლედ აგრონომები სასარგებლო ინფორმაციებისათვის. ახლა კი რა დაგვრჩა? გადაცემის ბოლო ბლოკი, რომელიც ძალიან მიყვარს ხოლმე ეს განაბული უსმენ ხოლმე, ჩვენი შეჰერაზად თამარა შემოგთავაზებს ბუხრისპირა ამბებს. ამ დილა ადრიან იმედია ბუხრისპირა ამბებში ჩემო დემეტრე მოისმინე წინას არ გეტყვი. ბუხრისპირა ამბებში ახალგაზრდა დებიუტანტის მოთხრობა შემოგთავაზებთ. ეს გახლავთ ნათია ჩხაიძის მოთხრობა ერთხელ ერთი კაცი შემიყვარდა. ნათია პროფესიით გერმანული ენის ფილოლოგია, ამჟამად ბუღალტრად მუშაობს, ლიტერატურა ალბათ მისი გატაცებაა. დღეს მოკლედ იქნება მისი ნაწარმოების დებიუტი. ერთხელ ერთი კაცი შემიყვარდა. სხვაჯერს ეს სათაურის გარეშე იდო ლიტერატურულ საიტ ურაკ პარაკზე და ეს სათაური მე დავარქ. ხო, 3 წერტილი ქონდა მხოლოდ. მომეწონა ეს მოთხრობა ძალიან. ყოველგვარი შესავლებისა და ცერემონიების გარეშე, როცა ჩამოიარა, უკან გავყევი, გამიჭირდა. ვერაფრით ავუწყე ფეხი მის გრძელ ნაბიჯებს. ჩამორჩებოდი და იქვე მიზამთრდებოდა, მერე უკან ვრუნდებოდი. გადმოვივლიდი 9 მთას და 9 ზღვას, 9 პირი ტყავი გადამძვრებოდა ქუსლებზე და 9 სიცოცხლე ყელში მებჯინებოდა. მერე ისევ თავიდან ჩამოივლიდა და ისევ მიყვარდებოდა თავიდან. როცა მის ნაბიჯებს ფეხი ისე ავუწყო, რომ თვალებში ვარსკვლავები ამიკიაფდნენ და ღიღინი წამოვიწყე, ათქა და გზიდან გადაუხვია. იმ ღამეს მხარბეჭი სხვას მოაშიშვლებინა და სხვას დააკოცნინა. თანავარსკვლავედივით მიმოფანტული ხალები გამთენიამდე ვებრძოლე სიბრაზეს. მერე ლავიწებში ჩაგუბებული ცრემლებით ჩამოვიბანე ტანი და როცა კიდევ ჩამოიარა, უკან აღარ გავყევი. წამით შეჩერდა თვითონაც. ფეხიც თითქოს აერია, მაგრამ მაინც გაუდგა თავის გზას. ფეხებთან ქვები დავილაგე, ღრმად ჩავისუნთქე და მანამდე ვიოცნებე, სანამ ფრჩხილები და ფესვები არ გამომივიდა. იმ გაზაფხულზე ავყვავილდი. მანაც ჩამოიარა და ჩემდა გასაკვირად ჩემს ჭდილში შეისვენა. ჩათვლი და მეც სიზმრებში შევყევი, არ გამომიშვა. გაღვიძებამდე მასხამდა ნეტარები სოფლი. შვილები ვაშლებად გამოვისხი, წასვლა რომ დააპირა, ხურჯინში ჩაყარა საგზლად. ბევრი წელი ვიყვავილე, ვისხამდი შვილებს და ვატანდი. შესაწირებივით უკან დაბრუნების იმედად. ერთი წელი იყო, ვერ გამოვისხი შვილები და თვითონაც იშიმშილა. ბოლოს რომ ჩამოიარა, ნისლები უჩანდა თვალებში, დაწვა ჭრდილში და უსიზმროდ დაიძინა. სიზმრების კარი სამუდამოდ ჩაიკეტა შიგნიდან და აღარ გაუღვიძეა. ჩამოვხარე დაკოჟრილი და უკვე შემხმარი ტოტები და მოვეხვიე. აღარ გავსწორებულ ვარ. მეც თვალები მივხუჭე და სიკვდილისთვის გავემზადე. მერე აღარ მახსოვს რამდენი ხანი ვიყავით ასე. ვერაფრით გადავთვალე გაზაფხულები. მხოლოდ ის მახსოვს, რომ როცა სოფლიდან ახოვანი კაცები ნაჯახით მოვიდნენ, უკანასკნელად შევისუნთქე ჰაერი და გავიხსენე, რომ ერთხელ ერთი კაცი შემიყვარდა. იყო ნამდვილად ემოციური, ნამდვილად სიმართლე რა გითხრა. როგორ ამბობს და ჩანაშული, რომელსაც გაგაჟრიალებს და კარგათო ესე იგი. შესაძლოა ბურჯგლო მერმა დაგბურჯგლა. ხედია. ასეთი იყო დღეისათვის 16 სექტემბრისათვის სოფლის დილა. სტუდიაში თქვენთვის მუშაობდნენ ჟურნალისტები თამარ, ბოლქვაძე, დემეტრე, ერგემლიძე, პროდიუსერი დილა ვაშაკიძე და ხმის რეჟისორი თამარ ჯანიაშვილი. ხვალამდე. სოფლის დილა